უსაფრთხოების ახალგაზრდული სკოლის პირველი სეზონი დაიწყო. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სასწავლო ცენტრის მიერ ორგანიზებული პროექტისთვის 40 მსმენელი შეირჩა. პროექტი მონაწილეებს შესაძლებლობას აძლევს ერთი თვის განმავლობაში ეროვნული თუ საერთაშორისო საფრთხეებისა და სხვადასხვა გამოწვევის შესახებ ინფორმაცია უშუალოდ უსაფრთხოების სფეროს პირველი პირებისა და წამყვანი ექსპერტებისგან მიიღოს. პროექტის მიზანია ავამაღლოთ ჩვენი მოქალაქეების ცნობიერება უსაფრთხოების თანამედროვე გამოწვევების შესახებ. ჩვენ ფარავთ როგორც საერთაშორისო უსაფრთხოების, ისე რეგიონული და ეროვნული უსაფრთხოების მიმართულებებს. პროგრამით გათვალისწინებულია ისეთი მოდულები, როგორც არის ოკუპაცია და მისგან მომდინარე საფრთხეები, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, დაზვერვითი და კონდაზვერვითი საქმიანობა და ასევე ბევრი სხვა უსაფრთხოებასთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი თემა. სტუდენტებს და არამხოლოდ სტუდენტებს შეძლებს შესაძლებლობა დარგის საუკეთესო ექსპერტებისგან მივიღოთ ცოდნა, გამოცდილება. დღეს ჰქონდა გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილესთან. ნუ პროექტის ფარგლებში იგეგმება საინტერესო შეხვედრები, ღონისძიებები, სადაც თეორიულ ცოდნას ერთად სტუდენტები და პროექტის მონაწილეები მივიღებთ მნიშვნელოვან პრაქტიკულ გამოცდილებას. იმედი მაქვს, რომ აღნიშნული პროექტი გამამართლებს შენს მოლოდინებს უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით. აქ მიღებული ცოდნა და გამოცდილება გამომადგება ჩემი სოციალური უნარჩვევების გაუმჯობესებაში, ასევე კარიერულ განვითარებაში.